მოგესალმებით, თქვენ უყურებთ აფხაზეთის ხმას და News Voice-ის სპეციალურ გამოშვებას, რომელიც ტელეკომპანიასთან არსებული სკოლა სტუდიის წევრებმა მოვამზადეთ. მე თამარ გოგბერაშვილი ვარ. თბილისის ტერიტორიაზე გარევაჭრობა აიკრძალა და შესაბამისმა სამსახურებმა პოლიციის თანხლებით გვიან ღამით დაიწყეს დახლების აღება. მოვაჭრეები კი სრულიად მოულოდნელად საარსებო წყაროს გარეშე დარჩნენ. პროტესტის გამოსახატავად ისინი სხვადასხვა ფორმას მიმართავენ, მათ შორის კარვების გაშლასაც აპირებენ, რადგან შეთავაზებული ტერიტორია ვაჭრობისთვის შეუფერებლად მიაჩნიათ. თუმცა მერიაში ამ ბრალდებას უსაფუძვლოს უწოდებენ და რაიმე მოლაპარაკებაზე ჯერ საუბარიც არ არის. თემაზე ჟურნალისტი ლიკა ხუჩია მუშაობდა და სიუჟეტი მოამზადა. გარემოვაჭრები დამოუკიდებელი საქართველოს ყველა ხელისუფლების თავის ტკივილია. 90-იან წლებში დამკვიდრებული ტრადიცია დღემდე ითვლება ოჯახის რჩენის ერთ-ერთ საშუალებად. განსხვავება მხოლოდ ისა ის, რომ ბრეზად გადაფარებული და ხის დახლები უკეთესი ხარისხის დახლებად შეიცვალა. შეიცვალა პროდუქტის დასახელებაც და ხარისხიც. ქუჩაში ვაჭრობას ადამიანების უმეტესობა გაჭირვების გამო იწყებს. ამისთვის თავდაპირველად ცოტა ფულის დაგროვება საჭირო, რომ პროდუქტი საბითუმო ფასად იყიდო. დანარჩენი ინერციით ხდება, ფული ბრუნავს და ყოველდღურად მცირე სახარჯო თანხას ტოვებს. პროდუქტთან ერთად ქუჩაში სხვადასხვა ნივთებს შევხვდებით. მოქალაქეები ქუჩაში მოვაჭრებს უმეტესწილად იმის გამოეტანებიან, რომ იქ ყველაფერი შედარებით იაფია. თუმცა მოქალაქეები მერის გადაწყვეტილებას ერთადად ეთანხმებიან. Ნამდვილად მივესალმებით, იმიტომ რომ ქალაქში სუფთად გავლა სასიამოვნოა, მართალია გარემოვაჭრებით ცოდვები არიან, მაგრამ დედაქალაქი უნდა იყოს სუფთა და ლამაზი. ერთი მხრივ კარგია, მეორე მხრივ ცუდია. საბუთი ეგ არის, რომ ერთი ადგილი იყო ისე, რომ ადამიანი ვერ გაივლდა, ვერ გამოივლიდა. კარგი მაგ მხრივ არის, რომ ეს ხალხი აღარ არიან, მეორე მხრივ ოჯახებს არ ჩენდა ეს ხალხი. ეს ორი ვარიანტია და ეგ არის პრობლემა. თბილისის მერიამ წინამორბედი ხელისუფლების კვალდაკვალ ბოლოს და ბოლოს გადაწყვიტა, რომ გარემოვაჭრეებს ქალაქის ტერიტორიაზე უკანონო საქმიანობის განხორციელების უფლება აღარ მიეცემათ. 19 მარტს მერიამ მოვაჭრეები მეტრო მარჯანიშვილის მიმდებარე ტერიტორიიდან, უფრო გვიან კი კოლმეურნეობის მოედნიდან გაიყვანა. თუმცა ამ ღონისძიებებს უკმაყოფილების და ხვაურის გარეშე არ ჩაუვლია. მე ამ ბეტონიდან ვიჩენ, ჩემ. შენ აწყობილი გაქვს ხოვრი. მე რა გავაკეთო 42 წლისგან ხალხად არ მიიღებენ ამ ალანტყობჯარ. ხურის ფულს მაქედან შოულობთ, დასაქმებული არავინ არა, ყველაფერი ბანკები აქვს ხალხს. კომუნალურები გადასახადი ერთმანეთს ზოგს ავანტყოფი ხავს სახში, ზოგს თოთობოვში ხავს, აბა სად? ისეთ იმას ადგილებს გვანიშნებენ და მიგვიჩნიეს, სადაც რეალიზაცია არ იქნება და მდგევართ ასე ხან ზოგი მალულად ხან რაფერ და ხან რამე, რომ მაწონი და პაპერსი მაინც უყიდოთ ბავშვებს. არავითარ შემთხვევაში არავინ არ ითხოვს. ქუჩაში ვინც იდგა ყველა გაჭირვებული დგას დედ. შეთავაზება გვაქვს ასეთი, რომ თითოეულ მოვაჭრეს სადაც არის 16 და 21 ლარები გადასახადები და კიდე დამატებით გადასახადები. ამ ყველაფერზე პასუხისგებლობას ვიღებ მე. მაქვს ალტერნატიული ფართი მეტროსთან ახლოს, გვერდე 20 მეტრით ახლოს და შემიძლია რომ 5 ლარის ფორმალური სახით მივცეთ, 5 ლარი ექნება თითოეულ მანქანას გადასახადი 1 წლის განმავლობაში და მომავალშიც კი პირდებით, კი ბატონო, მომავალშიც პირდებით, რომ 10 ლარს არ აღემატება არანაირი გადასახადი. შეფერხება გადაადგილებისას, უსაფრთხოების ნორმების დაცვის ხელშეშლა, ანტისანიტარია, მალფუჭებადი პროდუქციის შენახვის პირობების დაუცველობა, გაურკვეველი წარმოშობის პროდუქციის გაყიდვა, ქალაქში არსებული ტურისტული ზონების და თბილისის იერსახის დამახინჯება. ეს ის ჩამონათვალია, რის გამოც მერიამ გარევაჭრობის აღსაკვეთად ნაბიჯების გადატკბა დაიწყო. ეს ერთჯერადი აქცია არ არის. მერია ანალოგიური სახის ღონისძიებების გატარებას მომავალშიც აპირებს და ცენტრალური უბნების შემდგომ სავარაუდოდ პერიფერიების რიგიც დადგება. საცობები თბილისში პიკის საათებში და მოუწესრიგებელი ავტოსადგომები. ეს ის მტკივნეული თემაა, რომელიც ერთნაირად აწუხებთ ქვეითებსაც და მძღოლებსაც. თუმცა თბილისის მერიისგან შეპირებული მრავალსართულიანი ავტოსადგომები ჯერ ისევ არ ჩანს. გასულ წლებთან შედარებით კი ქალაქში მანქანების რაოდენობამ იმატა გადაადგილებასთან დაკავშირებულმა პრობლემებაც. ელიტა ჭითანავა გიამბობთ. ერთ-ერთი მთავარი პრობლემა დედაქალაქში, რომელიც ჯერაც მოუგვარებელია დილის და საღამოს საათებში ავტომობილით გადაადგილებაა. საცობები თბილისში ბოლო დროს განსაკუთრებით გახშირდა და ის ავტომობილთან დაკავშირებული ცხოვრების ნაწილის თამდევი პროცესიც გახდა. თბილისში არსებობს ისეთი კრიტიკული საკვანძო წერტილები, სადაც საცობი არა მხოლოდ პიკის საათის დროს, არამედ მთელი დღის განმავლობაშია.
2014 წლის მონაცემებით თბილისში ავტომობილების რაოდენობა 900.000 აჭარბებს. ეს მაშინ, როდესაც მოსახლეობა 1.300.000-მდეა, ანუ ოჯახზე საშუალოდ 2 ავტომობილი მოდის. ეს კი პარკინგის პრობლემებს ქმნის. ახლა საღამოს პიკის საათის დრო, რაც იმას ნიშნავს, რომ მსგავსი საცობი დედაქალაქის ყველა უბანშია. საცობი ეს სიტყვა ყოველდღიურად საღამოს გვესმის სხვადასხვა ბრუნვაში. სწორედ საცობი იქცა ჩვენი ცხოვრების განუყოფელ ნაწილად და მას ვერც მოსახლეობა და ვერც ხელისუფლება ჯერჯერობით ვერაფერს ვერ უხერხებენ. საცობები ძალიან გვაწუხეს. მანქანა მყავს სახში გარაჟში გამოკეტილი. ვერ დავდივარ ესე იგი საცობების გამო. მოვდივარ მეტროთი რო ასე ვიარო, ასე გააკეთოს რამოდენიმე ბევრმა და იქნება ძალიან არაფერს საცობები არ იქნება. მე ტროტუარებზე მაწუხებს. ტროტუარებზე რო არის მანქანები რა, ეგ მაწუხებს. საცობები ბუნებრივია. მე მანქანით ქალაქგარეთ დავდივარ, ქალაქში ვერ დავდივარ უკვე. რომელიც დადიან არასწორად უნდა დაჯარიმდეს იგი და საცობებს სპეციალურად ვქნიან ზოგიერთები. გადასწრება უნდა ყველას, აი ის რომელიც არ ღვევს მოძრაობის წესებს უნდა დაისაჯოს. საქართველოში მთლიანად მილიონზე მეტი მანქანაა, რაც 30%-ით მეტია 2012 წლის მონაცემებზე. ავტოპარკიდან უმრავლესობა 8 წელს გადაცილებული და 10 წელზე ძველი მანქანაა. თბილისში ოფიციალურად 450.000-მდე ავტომობილია რეგისტრირებული. დედაქალაქში კიდევ ერთი პრობლემაა არასაკმარისი და მოუწესრიგებელი სადგომები, ეგრეთ წოდებული პარკინგები, რაც მცხოვრებს აიძულებს ავტომობილი ტროტუარზე გააჩერონ. ეს კი ფეხით მოსიარულეთათვის დისკომფორტსა და პრობლემებს ქმნის. ამას ისიც ემატება, რომ მცხოვრები ხშირად გზას არ უთმობენ ქვეითებს, რომლებსაც ზებრაზე გადასვლა უწევთ. მეც პირადად რომ მანქანა მყავდეს აუცილებლად ვივლი ჩემი მანქანით, იმიტომ რომ ძალიან ზედმეტად მოუწესრიგებელია საზოგადოებრივი ტრანსპორტი. რა ვიცი, 15 წუთში ერთხელ დადის, არ არის ისუფთავე და ასე შემდეგ. და აქედან გამომდინარე, პირველი რაც უნდა მიიხედოს არის საზოგადოებრივი ტრანსპორტი, რაც ალბათ ცოტათი მაინც შეამცირებს საცობებს. პატრული უნდა ცოტა ამუშავდეს. და ხალხმა უნდა ისწავლოს მანქანის ტარება. ადრე არ წვიმდა თბილისში წვიმის დროს საცობი. უფრო საცობებზე მეტად რუსთაველზე ტროტუარზე მოძრავი მანქანები უფრო გვაწუხებს. ერთი-ორჯერ დამეტაკა ტროტუარზე მანქანა. საქართველოს ავტოპარკს ყოველწლიურად 80-დან 100.000-მდე ავტომობილი ემატება. არასამთავრობო ორგანიზაციების საცობების გამომწვევ მიზეზად ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებასაც ასახელებენ. ჩვენ გქონდა რეკომენდაცია რა თქმა უნდა ინფრასტრუქტურული პროექტთან დაკავშირებით, ახალი ინფრასტრუქტურული პროექტები ეს გულისხმობდა სააკაძის მოედანზე ორდონიანი ესტაკადის მოწყობას, უნივერსიტეტის ქუჩაზე ორდონიანი ესტაკადის მოწყობას და სხვა ინფრასტრუქტურული პროექტები. ასევე ჩვენ რეკომენდაციები გქონდა საპატრულო პოლიციის ეკიპაჟის გადამზადებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მათი კვალიფიკაცია დღეს არის ძალიან მინიმალური საცობების პირობებში, ექსტრემალურ სიტუაციაში ისინი ვერ მართავენ სიტუაციას. საკმაოდ სერიოზული პროექტები გვექნება ჩვენ დაახლოებით 4-5 ასე ვთქვათ ცხელი წერტილის მოწესრიგებას ვაპირებთ ქალაქის მასშტაბით, ხოლო რაც შეეხება წლევანდელ პროგრამას, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ჩვენ წლევანდელი წერი პირველ რიგში დაგეგმვისათვის, პროექტების შეძენისათვის გამოვიყენებთ და თავისთავად ცხადია, ალბათ ხედავთ, რომ გარკვეულ თბილისის ძალიან ბევრ მონაკვეთში ხიდების, გზების რეაბილიტაცია მიმდინარეობს. საქალაქო ტრანსპორტის მოუწესრიგებლობა პრობლემური თემაა ყველასთვის, როგორც ფეხით მოსიარულეთათვის, ისე მცხოვრებისთვის. ამის მიზეზი მანქანების სიმრავლე და მცხოვრთა არაკეთილსინდისიერი დამოკიდებულებაა, რასაც სავარაუდოდ საცობების განტვირთვა ვერ უშველის. აბიტურიენტებმა სასურველი პროფესიებისა და უნივერსიტეტების არჩევა უკვე დაიწყეს. შესაბამისად, უმაღლესი სასწავლებლები სარეკლამო რგოლებში თავიანთ უპირატესობებს უსვამენ ხაზს, მაგრამ რეალურად სწავლის გადასახადის ოდენობა და გადახდის წესი ზოგან სტუდენტებზე მორგებული არ არის. ეს კი სტატუსშეჩერებული სტუდენტების რაოდენობას ზრდის. ჩვენი ჟურნალისტი სოფო ლომთათიძე, რომელიც თავადაც სტუდენტია, სწორედ ამ თემას ჩაუღრმავდა. დღეს საქართველოს სხვადასხვა უმაღლესი სასწავლებლები მათზე მომზადებულ ანოტაციებსა და სარეკლამო რგოლებში ხშირად მიუთითებენ, რომ სწავლების სტანდარტები მათთან მაღალია, თუმცა საბოლოოდ ირკვევა, რომ მათ უმრავლესობაში მაღალი მხოლოდ სწავლის საფასურია. სტუდენტთა დიდი ნაწილი ამბობს, რომ არასწავლიან იმდენს, რამდენსაც ჯამში მათ მიერ გადახდილი თანხა ითვალისწინებს და მიაჩნიათ, რომ სწავლის საფასური ჩვენს ქვეყანაში არაადეკვატურია. ექსპერტები ამ ფორმულირებას მხოლოდ ნაწილობრივ ეთანხმებიან. არსებობს სასწავლებლები, რომელშიც სტუდენტთა мотиваცია საკმაოდ მაღალი არის და მიუხედავად იმისა, რომ იქ მაღალი გადასახადია, სტუდენტები მეტგაცრუებულებად ნაკლებად გრძნობენ თავს, როდესაც მას ამთავრებენ. მაგრამ არსებობს სასწავლებლები, სადაც თუნდაც სახელმწიფო სასწავლებლებში მცირედი გრანტის დაფინანსების შემდეგ, სადაც კი ისინი არ თვლიან თავს, რომ კმაყოფილები არიან. ამიტომ
საერთო ჯამში ჩვენთან საკმაოდ რთული განათლების მენეჯმენტის არარსებობის პირობებში არის ეს პრობლემები მოსაძიებელი. უნივერსიტეტებში დღესდღეობით ფასი არ შეესაბამება სწავლის ხარისხს, არც მოთხოვნა მთავარია გადაიხადო. პირველ რიგში ეს პოლიტიკა უნდა შეიცვალოს. უნდა შეიცვალოს სტუდენტების აზროვნება, რომლებიც ვერ აანალიზებენ, რომ წლების განმავლობაში იხდიან დიდი რაოდენობის თანხას იმისათვის, რომ მიიღონ განათლება და არა დიპლომი. სტუდენტთა თუ ყოფილ სტუდენტთა პრეტენზიებს ბევრი მიზეზი აქვს. ერთ-ერთი ისიცაა, რომ უმაღლეს სასწავლებლებში არაა გარემო, რომელიც სტუდენტის პროფესიონალად ჩამოყალიბებას ხელს შეუწყობს. მართალია ეს ყველაზე არ ითქმის, მაგრამ გამონაკლისი როგორც წესი ამინს ვერ ქმნის. სწავლის საფასურის არაადეკვატურობა მხოლოდ ცოდნის პრობლემას არ ქმნის. სხვადასხვა სასწავლებელში სხვადასხვა რეგლამენტია იმისა, თუ როგორ უნდა გადაანაწილოს სასწავლო წელზე საფასურის გადახდა. მართალია პრინციპი ყველგან ერთია, მაგრამ გადახდის სისტემის მოუქნელობა ხშირად პრობლემებს ქმნის. ეს პრობლემები კი იმაში აისახება, რომ ბოლო დროს სტატუს შეჩერებული სტუდენტების რაოდენობამ იმატა. სწავლა ზოგადად ყველგან ზვერი ღირს. ხომ, როდესაც ამას ლაპარაკობთ, აქ გააჩნია სახელმწიფო რა სოლიდარობას გამოხატავს, თქვათ, ახალგაზრდების მიმართ და რამდენად თვლის თავს ვალდებულად რომ სახელმწიფომ თავისი თანამონაწილეობა გამოხატოს თქვათ ახალგაზრდა თაობის განათლებაში. ამიტომ მაგალითად ჩვენ ვიცით ხშირად რომ უცხოელი სტუდენტები ჩამოდიან ჩვენთან და სწავლობენ, იმიტომ რომ ეს გადასახადი ძალიან მცირეა. ამიტომ მცირედი და დიდი გადასახადი იზომება იმითაც თუ ჩვენთან რა სოციალური გარემო არსებობს. იქიდან გამომდინარე რომ სტუდენტური დასაქმების პროგრამაც არ მუშაობს საქართველოში, რომ სტუდენტმა თავისი გადასახადი თვითონ გადაიხადოს. აქედან გამომდინარე ყველაფერი ცუდად, თორემ რო შეხედოთ 3000 ლარი, 2250 ლარი დიდი ფული არ არის, რასაკვირველია წელიწადში. მაგრამ სად ვიშოვნოთ ეს ფული? აქედან უნდა ამოვიდეთ ჩვენ. სად უნდა ვიშოვოთ ეს ფული? ფული არ იშოვნება. დღესდღეობით საქართველოში სტუდენტების დასაქმება პრობლემაა, ასევე რთულია ბანკში სესხის აღება. სტუდენტურ სესხს ყველა მსურველს არ აძლევენ და ამისთვის საჭიროა ბანკის მიერ შემუშავებული კრიტერიუმების დაკმაყოფილება. შედეგად არაერთი სტუდენტი სწავლის საფასურის გადახდას ვერ ახერხებს და იძულებულია აკადემიური შვებულება აიღოს. სამინისტროს ინფორმაციით, ფინანსური დავალიანების გამო სტუდენტის სტატუსი დღეისათვის 11000 სტუდენტს აქვს შეჩერებული. ამის მიუხედავად ხელისუფლებაში ამბობენ, რომ ყველაფერი რიგზია. ჩვეულებრივი, ასევე სოციალურად დაუცველებისთვის 50%-იანი დაფინანსება და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი სახელმწიფო სტრუქტურაა მიმართებაში ჩართული. ნამდვილად საკმარისზე მეტი კეთდება, მაგრამ სტუდენტმა უნდა ისწავლოს და თავის დროულად უნდა დააგროვოს კრედიტები. თბილისის ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტში 2015 წლის 31 დეკემბრიდან 2016 წლის 7 დეკემბრამდე პერიოდში 2461 სტუდენტს შეუჩერდა სტატუსი. ზუსტი სტატისტიკა თუ რამდენისთვის გახდა მიზეზი თანხის გადაუხდელობა არ არსებობს. ეს სხვადასხვა სასწავლებლებიდან მოპოვებული იმ ახალგაზრდების არასრული სია, რომლებიც ჩვენ სიუჟეტზე მუშაობის დროს მოვიპოვეთ და რომლებსაც სტუდენტის სტატუსი თანხის გადაუხდელობის გამო შეუჩერდათ. ალბათ მეც ერთ-ერთი მათგანი ვიქნებოდი, რომ არა დედაჩემი, რომელიც უცხოეთში სწორედ იმიტომ წავიდა, რომ სწავლის საფასურის გადახდა შემძლეოდა. არავისთვის არაა საიდუმლო, რომ სხვადასხვა წლებში საქართველოს უმაღლესი სასწავლებლების კურსდამთავრებულთა უმრავლესობა თავიანთი პროფესიით არ მუშაობს. ან თუ მუშაობს, ამბობს, რომ უმაღლეს სასწავლებელში მიღებული თეორიული თუ პრაქტიკული ცოდნა თითქმის არაფერში გამოადგა. ყოფილი სტუდენტების დიდი ნაწილი მიიჩნევს, რომ სწავლისათვის ფული ტყუილად აქვთ გადახდილი და თუ ვინმე ნაცნობი არ ყავს, შენი პროფესიით ვერ იმუშავებ. მე ბიზნესზე ჩავაბარე და ამ საკმაოდ ისეთი საგნები იყო რა, ასე ვთქვათ, თითიდან გამოწვეული საგნები ძალიან ბევრი და რომელიც არ უნდა ისწორებოდეს. ის საგნები, რაც ვთქვათ, ერთი სემესტრის განმავლობაში გვასწავლიდნენ ლექტორები, ეგ საგნები შეიძლება და კლას გარეშედაც დაგვეკითხა. ასე რომ მე მგონია, რომ არ არის სწავლის დონე მაღალი, თანაც პლუს ამას შემდეგ რო ჩავაბარე მაგისტრატურაში ჟურნალისტიკაზე, აღმოჩნდა, რომ ანუ თეორიული ცოდნა არ არის თანხმდროში პრაქტიკულ ცოდნასთან. რეალურად ჩვენ შემდეგ გავდივართ უკვე ბაზარზე, უნდა გავხდეთ ჟურნალისტები და საჭიროა რა თქმა უნდა, რომ ვიცოდეთ თქვა ჟურნალისტის ეთიკის კოდექსი მაგალითად, მაგრამ ამავე დროს უნდა გქონდეს ცოდნა გარკვეული საბაზისო დონე პრაქტიკული უნარჩვევების. მართალი ერთი შეხედვით გადასახადი სახელმწიფო უნივერსიტეტებში მოიცავს 2250 ლარს, რაც არ ითვლება მაღალ გადასახადად, მაგრამ ქვეყანაში არსებული მძიმე სოციალური პირობებიდან გამომდინარე, ბევრს ამის გადახდაც უჭირს. რაც შეეხება 4 წლის განმავლობაში მიღებულ ცოდნას, ვერ ვიტყვი იმას, რომ საერთოდ არაფერი მისწავლია. ვისწავლე ოღონდ სრულყოფილად არა, რადგან არ იყო პრაქტიკა და აქედან გამომდინარე მარტო თეორიული კურსი არაფრის მომცემია. ალბათ ამიტომაცაა, რომ ჩემი ჯგუფელების უმეტესი ნაწილი, მათ შორის მეც არ მუშაობ ჩვენი პროფესიით.
ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში ისევე როგორც უმაღლესი სასწავლებლების უმრავლესობაში სწავლის საფასური 2250 ლარია. გადახდის სისტემა საკმაოდ მოქნილია და ის სტუდენტებს გადასახადის 10 თანაბარ ნაწილად გაყოფის შესაძლებლობასაც აძლევს. თუმცა სასწავლებელთა უმრავლესობა მაინც 2 ეტაპიან გადახდას ანიჭებს უპირატესობას, რაც სტუდენტების არც თუ მცირე ნაწილს უჭირს. არიან ისეთებიც, რომლებსაც სწავლის ხარისხი აკმაყოფილებთ, სწავლაც სურთ, მაგრამ გადასახდელი თანხა არ აქვთ. პირველ კურსელებისთვის სწავლა დასრულდა. ჩემი 400-მდე სტუდენტიდან 100-ზე მეტი ვერ იხდის გადასახადს, ვერ აბარებს გამოცდას და შესაბამისად ვერ აგრძელებს სწავლას. მათგან უმრავლესობა სწორედ ის სტუდენტები არიან, რომლებსაც შეუძლიათ და უნდათ სწავლა. ეს არის რეალობა, საშველი არ არის. იქიდან გამომდინარე, რომ უამრავი სტატისტიკა გვიჩვენებს, რომ უამრავი სტუდენტი არის სტატუსშეჩერებული. გამოდის, რომ მათი მშობლები არიან დაუსაქმებლები და გამოდის, რომ არაადეკვატურია სწავლის გადასახადი. მართალია, ბევრი პოზიტიური ნაბიჯი გადაიდგა ამ ბოლო დროს, იმიტომ რომ გაორმაგდა 100%-იანი დაფინანსებები, გაორმაგდა 70%-იანები, 50%-იანები და კიდევ გვაქვს 30%-იანი გადასახადი, მაგრამ მიუხედავად ამისა, წლითი წლობით სტუდენტების სტატუსშეჩერებული რაოდენობა იზრდება. სწავლის გადასახადი არის ძვირი. იქიდან გამომდინარე, რომ ადამიანებს არ აქვთ იმ დონის ხალფასი, რომ შეინახონ ოჯახი და თავის სტუდენტ შვილს თუნდაც ერთს მაინც ასწავლონ. ჩემი გადმოსახედიდან, რადგან სტუდენტის სტატუსი მაქვს შეწყვეტილი, ვფიქრობ, რომ ცოტა არაადეკვატურია სწავლის გადასახადი. ჯერ ვცადე ანუ მუშაობის დაწყებაც, მაგრამ საქართველოში არ არის ისეთი სამსახურები, რომ სწავლაც და სამსახურიც ერთმანეთს შეუთავსო. მუშაობ კონსულტანტად, თუმცა ესეც იმიტომ, რომ მოვაგროვო სწავლის გადასახადი და გავაგრძელო სწავლა. სწავლის ხარისხი ასე თუ ისე კარგია საქართველოში. ძალიან ბევრჯერ მიფიქრია წასვლა, თუნდაც გერმანიაში, როგორც ჩემმა რამდენიმე ჯგუფელმა გააკეთა. მიფიქრია წასვლაზე, მაგრამ მაინც ვფიქრობ, რომ აქაც უნდა მქონდეს რაღაც საფუძველი. გაეროს განვითარების პროგრამის კვლევის მიხედვით საქართველოში უმუშევართა 91% საშუალო ან უმაღლესი განათლება აქვს. ამ სურათიდან გამომდინარე შეგვიძლია დავასკვნათ, რომ ფორმალური საგანმანათლებლო სისტემა შრომის ბაზრისთვის გამოსადეგ განათლებას არ იძლევა, ხოლო სწავლის საფასურის გადახდის საშუალება მათაც არ აქვთ, ვისაც ნამდვილად უნდა სწავლა. ევროპულ უნივერსიტეტებში სწავლის საფასურის მიხედვით სიტუაცია საგრძნობლად განსხვავებულია. მაგალითად, დანიაში, ავსტრიასა და ფინეთში ევროკავშირის მოქალაქე და გაცვლითი პროგრამების სტუდენტი სწავლის საფასურს არ იხდის. საბერძნეთში ევროკავშირის წევრი ქვეყნების სტუდენტებისათვის სწავლა უფასოა, ხოლო გერმანიაში სემესტრში დაახლოებით 500 ევროს უთანაბდება. სულ მალე თბილისელებს ზოოპარკის დასათვალიერებლად ახალ მისამართზე მისვლა მოუწევთ. ზოოლოგიური პარკი ცენტრიდან მოშორებით გადადის. 2014 წლის 13 ივნის მომხდარი მოვლენების შედეგად დაზარალებული ზოოპარკი ახალი ცხოველების მისაღებად და ახალი ცხოვრების დასაწყებად ემზადება. ამავდროულად კი მსოფლიოში მიღებული სტანდარტების დაკმაყოფილებას გეგმავს. ზოოპარკის გეგმებსა და მისი ისტორიის ქრონიკას ჩვენს მიერ მომზადებულ სიუჟეტში იხილავთ. წესით ამ ახალ ადგილას ძველი ზოოპარკის ბინადრებმა თავი უკეთ უნდა იგრძნონ. აქ მეტი სივრცე, კომფორტული გარემო და მწვანე საფარი ექნებათ და აღარც ვოლიერებში მოუწევთ გამოკეტვა. ჩვენთვის უცნობია რა ხდება შიგნით, რადგან ტერიტორია დაცულია და სამუშაოები მიმდინარეობს. თუმცა ცნობილია, რომ თბილისელებსა და თბილისის სტუმრებს სწორედ აქ მოუწევთ ამოსვლა, რათა ცხოველებსა და ფრინველებს თვალი შეავლონ. ეს შემაღლებული გორაკი ზაფხულობით საკმაოდ გრილია. თუმცა თბილისელებს შეგუება მოუწევთ, რომ ზოოპარკი ცენტრში აღარ ექნებათ. ამ მხრივ ჩვენი დედაქალაქი მსოფლიოში მიღებულ სტანდარტს უერთდება და ეს კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება ევროპის ზოოპარკებისა და აკვარიუმების ასოციაციისაკენ, რომლის წევრობის კანდიდატიც 2010 წლიდან ვართ. ახალ ზოოპარკში შესაძლოა იყოს ეგრეთ წოდებული საფარის სივრცე, დაახლოებით ისეთივე, როგორიც მსოფლიოს დიდ ზოოპარკებშია. გახსნის დღიდან დღემდე თბილისის ზოოპარკის გზა იავარდით მოფენილი არ ყოფილა. ზოოლოგიური პარკი თბილისში 1927 წელს დაარსდა. ჯიხვი, ნიამორი, არჩვი, ირემი, შველი, კოლხური ხოხობი, კავკასიური როჭო, კავკასიური შურთხი. ეს ის სახეობებია, რომლებიც ზოოპარკში იყო წარმოდგენილი. 1928 წელს თბილისის ზოოპარკში მოსკოვიდან პირველი სპილო 3 წლის მალკა ჩამოიყვანეს.
ბედის ირონიაა, რომ ზოოპარკისთვის 13 ივნისის ტრაგედია ისტორიაში უკვე არსებობდა. იგივე ადგილას, იგივე დღეს, 1924 წლის 13 ივნისს ვერესხეობაში წყალდიდობას მსხვერპლი მოჰყვა. ადამიანებთან ერთად ცხოველებიც დაიღუპნენ. შემდეგში სტიქიამ კიდევ არაერთხელ შემოუტია ვერესხეობას და ზოოპარკის ტერიტორიას, ხოლო წყალდიდობამ, რომელიც 2014 წლის 13 ივნისს თბილის ტრაგედიად ექცა, თბილისელებს დამატებით გააცნო ზოოპარკის ბინადრები. ყველაზე პოპულარულები კი ბეჰემოტი ბეგი და თეთრი ლომი სიმბა გახდნენ. ზოოპარკის ბინადრებს მთელი საზოგადოება დაუდგა გვერდით, როდესაც სპეცრაზმელებს მათი დახოცვის ნებართვა მისცეს, ხოლო მოგვიანებით კარგ ახსნის განმავლობაში ზოოპარკიდან გაქცეული ვეფხვი ხან ვერეზე ელანდებოდათ, ხან კი ვაკეში, თუმცა ის ლაგუნა ვერეში აღმოჩნდა. ხოლო ცეცხლოვანი აფრიკის შვილი სულ ამაოდ გაისარჯა, როცა პოლიციელებს ეხვეწებოდა ვეფხვთან მიმიშვით დავაძინებდა არავის არაფერს ავნებსო. სამიწუთი მომეცი. თუ ნაკეს, დაიზინე. რატო, ჩანსი მომეცი. ვაი, მეცი ბაკაკი ხარ. ყველა დიდ ტრაგედიას დიდი სევდაც მოაქვს და ასეთი სევდა დაღუპული 19 ადამიანი, მათ შორის კი ზოოპარკის თანამშრომელი, მომვლელი გულიკო ჭიტაძე, მისი მეუღლე, მალხაზ ჭიტაძე და გივი დვალი იყვნენ, რომლებსაც ზოოპარკში დღესაც ვერ იხსენებენ უცრემლოდ. როდესაც მე დავიწყე მუშაობა თბილისის ზოოპარკში, ისინი უკვე აქ მუშაობდნენ, ასე რომ ჩემი მუშაობის პირველი დღიდანვე ისინი მუშაობდნენ და ძალიან ბევრ საქმეს აკეთებდნენ. ნუ შესაბამისად ეს იყო ძალიან მძიმე ტრაგედია. იყვნენ ადამიანები და იყვნენ ცხოველები, ყველანაირად ძალიან მძიმე ტრაგედია იყო. 13 ივნისს თბილისში მომხდარი წყალდიდობის შედეგად 291 ცხოველი დაიღუპა, მაგრამ როგორც იტყვიან, ცხოვრება გრძელდება და დღეს ბავშვებს ისე მიუხარიათ ზოოპარკისკენ, როგორც ადრე. თუმცა ცოტათი უკურთ, რომ ზოოპარკის ქვედა ნაწილში, რომელიც წყალდიდობის დროს ყველაზე ტრაგიკული ადგილი აღმოჩნდა, მათი საყვარელი დათვები აღარ არიან. ამინდზე ვართ დამოკიდებული, როგორც კი კარგი ამინდია, ვცდილობთ, რომ ძალიან ხშირად აგვიყოთ. ან ბავშვთვის აუცილებელია დღეში 2-3 საათი ჰაერზე იყოს, ასე რომ გვირჩევია სიმწვანეში ცხოველებთან, როგორც კი ამინდი გამოვა, შეგვიძლია ყოველ დღეც კი აქ ვიყოთ. ყველაზე მეტად გემი მოგწონს, ცხოველები და რაღაცა. პროსტა გემი მოგწონს ძალიან და კვირაში ერთხელ მაინც მოვდივართ. ამინდები თუ გვიწყობს ხელს, რა თქმა უნდა. აი, ახლა რო გამოიძახულებს, უფრო ხშირად ვიმით ალბათ. ზოოპარკის თბილისის ბაზაზე გადატანასთან დაკავშირებით რა ძალიან კარგი აზრის ვარ, იმიტომ რომ როგორც ვიცი, ძალიან დიდი ტერიტორია და მთლიანად სიმწვანეში ჩაფლური და მოშორებული ქალაქს და ასეთ ხმაურს და სადაბინძურებას, შესაბამისად ძალიან მომხრევარ პირიქით და ძალიან გამიხარდება ბავშვის ასეთ ეკოლოგიურად სუფთა გარემოში სეირნობა. ალბათ უკეთესი იქნებოდა. აქ უფრო მეტი სისუფთავეც იქნებოდა ქალაქში და იქ უფრო მეტი ფართი ჭირდება ცხოველებსაც და გაშლით იქნება ალბათ და უფრო კარგი იქნება. ზოოპარკის მომავალს დირექტორიც იმედით უყურებს და სულაც არ ეპარება ეჭვი, რომ ის ერთ-ერთი საუკეთესო იქნება არა მარტო კავკასიაში. იმედი გვაქვს, რომ უკვე წელსვე იქნება პირველი ექსპოზიცია გახსნილი, ეს იქნება საერთაშორისო დონის ზოოპარკი, ეს ფართობი საკმაოდ დიდია, 48 ჰექტარია. ძველი ზოოპარკის ფართობი 9 ჰექტარი იყო, ანუ შესაბამისად წარმოიდგინეთ რამდენად გაიზარდა და შესაბამისად ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ეს ახალი ზოოპარკი იქნება აბსოლუტურად საერთაშორისო კლასის ზოოპარკი. უცხოელი ჩვენი მეზობლები, სტუმრები, სადაც არ გვაქვს და კიდევ უფრო გაიზრდება მათი რაოდენობა, ასე რომ იმედი გვაქვს კარგ ზოოპარკს ავაშენებთ. პირველი ზოოპარკი ახლო აღმოსავლეთისა და ჩინეთის მეფეების კუთვნილი ცხოველთა კოლექციები იყო. სპილო სამეგრელოს მთავარმა ლევან მეორე დადიანმა მე-17 საუკუნეში სამეგრელოში ჩამოიყვანა. სპილო მნახველების მოზღვავებას ვერ აუდიოდა, მაგრამ გარემო პირობებისა და სათავსოსთან დაკავშირებული დისკომფორტის გამო მალევე დაიღუპა. ბოლო დროს ზოოპარკთან დაკავშირებული მიდგომები შეიცვალა, რადგან მიხვდნენ, რომ პირველ ადგილას ცხოველთა ინტერესები უნდა დააყენონ და ახლა კარგ ზოოპარკში ცხოველი გაცილებით მეტხანს ცხოვრობს ვიდრე ბუნებაში. სლაიმის, ანუ იგივე ტყვარწის ბიზნესი აღზევების სტადიაშია და ამ ახალ გასართობსა თუ დამამშვიდებელ ნივთს ყოველი ფეხის ნაბიჯზე შეხვდებით. მისი მწარმოებელი მსოფლიოში ერთ-ერთი უდიდესი საწარმოს მატერსის ფირმაა, რომელიც ამავდროულად ყველაზე პოპულარული თოჯინის ბარბის ავტორიც გახლავთ. სოფო დაუშვილი მშობლებსა და ფსიქოლოგებთან ერთად არკვევდა, რამდენად უსაფრთხოა ზე პოპულარული ტყვარწი და რატომ მოსწონთ ის ბავშვებს.
ეს მსოფლიოში სათამაშოების ერთ-ერთი უდიდესი მწარმოებლის მატელსის ოფისია. ის 1945 წელს დაარსდა და თავდაპირველად სურათის ჩარჩოებსა და მინიატურულ ავეჯს ამზადებდა თოჯინებისთვის. ესაა კომპანია, რომელმაც 1959 წელს სუპერპოპულარული თოჯინა ბარბი შექმნა. 1966 წელს ამავე კომპანიამ წარმოებაში სლაიმი, ანუ ეგრეთ წოდებული ტყარწი ჩაუშვა, რომელიც თავიდან მხოლოდ მწვანე ფერის იყო. ამ პროდუქტმაც მალევე შეიძინა ფანების არმია. გამოშვებიდან 40 წლის შემდეგ ტყარწი საქართველოში აქტუალურობას იძენს. ჩვენთან მისი პირველი შემომტანი მაღაზია კურაკურაა. სუპერმარკეტებში ტყარწის კუთხეებიც გამოჩნდა, სადაც უამრავი არჩევანია. გასაკვირი არცაა, რომ აქტიური ფანები ბავშვები არიან. ისინი უცნაურ სათამაშოს ფერის, სუნის, სირბილეს, სიფაფუკისა და სხვა მრავალი მახასიათებლის მიხედვით არჩევენ. როგორც ამბობენ, ტყარწის შემადგენლობა ადამიანის ჯანმრთელობისთვის მავნე ნივთიერებებს არ შეიცავს. თუმცა რაიმე სახის ოფიციალური კვლევა დღემდე არავის უწარმოებია. მშობელთა დამოკიდებულებაც არაერთგვაროვანია. ხშირად მთხოვენ, მაგრამ არ ვყიდულობ ხშირად იმდენად, რამდენად სუნი აქ ძალიან მძაფრი და არ ვიცი ბავშვისთვის არის სასარგებლო, რაიმე ზიანი არ მოუტანოს. ვერ შევალთ თუ არ მიუტანეთ ტყარწი. კარგად ერთობიან. ის კი არა მე როგორც ძმება მეც კარგად ვერთობი. მე უფრო ვაქცევ ხა სუნს და ხარისს იმას ყურადღებას უბრალოდ ამათ ურჩევნიათ მრავალფეროვნების გაკეთების თვალსაზრისით იყოს ძალიან ელასტიური. ბავშვები კი არ ყოფმანობენ. დაუმუშავებელი სტატისტიკის მიხედვით 10 ბავშვიდან 7 ყველაზე ხშირად მშობლებს სწორედ ტყარწის შეძენას თხოვს. შეიძლება ითქვას, რომ მან კინდერიც კი ჩაანაცვლა. თუმცა არიან ისეთებიც, ვინც ტყარწმა დიდად ვერ მოხიბლა. პოპულარულ გასართობზე ყველაზე მეც თავად პატარები საუბრობენ. ტყარწმა იმიტომ მომწონს, რომ არის ძალიან რბილი და კარგი სუნი აქვს. როცა არის კარგი ტყარწები, მაშინ მე ეგ მიყვარს და როცა მეწებება ეგენი არა. ტყარწი იმის გამო მომწონს, რომ არის ძალიან სასიამოვნო, რბილი. სუნების მიხედვით არ ვარჩევ, არც ფერების მიხედვითაც. კონცენტრირებაში მეხმარება, როდესაც მეცადინეობ. ამ სათამაშოს განტვირთვისა და დასვენების კარგ საშუალებად მიიჩნევენ. ფსიქოლოგი მანანა მელიქიშვილი ტყარწის ფენომენზე პროფესიულ ჭრილში საუბრობს. იქვე აღნიშნავს, რომ უმთავრესია ხარისხი და შეძენისას ყურადღება უნდა გამახვილდეს შეფუთვაზე დატანილ მწარმოებელ ქვეყანასა და იმ ფირმის დასახელებაზე, რომელიც მას წარმოებაში უშვებს. სათამაშოს რა მიზანი აქვს? არის ის, რომ დაუშვათ უწყობს სენსორულ განვითარებას, სიტყვაზე ეცნობა სხვადასხვა საგნების ობიექტების რაღაცა ნიშნებს და თვისებებს, ეს რა ბგერებს გამოსცემენ, ვიზუალურად როგორ გამოიყენება, შეხებით რა განცდები აქვს. ხო, ეს აუცილებელი არის, რა თქმა უნდა, ბავშვისთვის, იმისათვის, რომ გარესამყაროს, ასე ვთქვათ, გაეცნოს. თავარი, ალბათ, რა შეიძლება კონდეს ამას ნაკლი ან მინუსი. ეს არის პირველ რიგში ალბათ ხარისხი ამ სათამაშოების და ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. მით უმეტეს აქ თითქოს ხელი თამაშობს ბავშვი და თუ ეს არ არის დამზადებული მასალისგან, რომელიც ასე ვთქვათ, არის უნებელი, ეს რა თქმა უნდა საშიშროებას გამოიწვევს. მით უმეტეს ხელი აუცილებლად უნდა დაიბანოს ბავშვმა აი ამ ესეთი სათამაშო თამაშის შემდეგ. ну ახლა არაფერზე ვბრაზობ, რომ გამოცადო რამდენად აქვს დამამშვიდებელი ეფექტი რეალურად ამ სათამაშოს. ამიტომ მოდით მე მას შევიძენ და როცა გაღიზიანებული და გაბრაზებული ვიქნები, გამოვცდი. როგორც თამაში დაგშვიდება თქვენი დახმარება, ხო, კომპეტენტური აზრი, ასე ვთქვათ. ბავშვები, რომელი უფრო მოთხოვნადი, რომელს ყიდულობენ უფრო ბავშვები და როცა გაბრაზებული ვიქნები, რომეს მისჩევთ თქვენ რა ამ დროს? ძალიან პოპულარულია დღესდღეობით. ბავშვები რატომღაც ყველაზე მეტად ირჩევენ MM-დემს ტყარწს, რომელიც ნამდვილად ამშვიდებს და აწყბარებს. და ეს ჩვენ ვთქვით, რომ რაღაც სახეობები აქვს და ეს კონკრეტულად რა სახეობა? ამყარია, ეს არის ცოტა მყარი, ნორმალურია. ეს გვაქვს კიდევ ლორწო ტყარწები, რომელიც არის ჟელესზე უფრო თხევადი ტყარწი. თხევადია, ხო, რეგაშკარად. ანუ შემდეგ გვაქვს ბურთულებიანი, მიკრობურთულებიანი ტყარწი, რომელიც ნამდვილად ამშვიდებს. ეს ბავშვების ფავორიტია ფერით შესაბამისად. ძალიან ლამაზი. კარგით, მოდით ჩამოვყალიბდეთ, აბა თქვენ სიგი ეს კიდევ ესეთი ტყარწი, რომელიც არის ჟელე ტყარწი. და რაღაც ეს ვიზუალურად რაღაც უფრო მომხიბლელია, ხო, ბზინავს. განსხვავებულია სხვათა შორის ყველასგან. თავის ფორმაში და რა ფორმაშიც არის, იმის სუნი აქვს. შეგიძლიათ გასინჯოთ. ვაი, ჩაკოჩოგინევა. სუნი მართლა. სხვადასხვა ფერების, სხვადასხვა ხილის. კარგით ბატონო, მაშინ მოგვეცით
მოდით ავიღებთ და შემდეგ ამაზეც გიამბობთ. გაზაფხულის დადგომასთან ერთად ქალბატონები გარუჯვით კიდევ უფრო გალამაზებას ცდილობენ და სოლარიუმებს აქტიურად მიმართავენ, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ბევრმა არ იცის მისი დადებითი და უარყოფითი თვისებები, ასევე ქცევის წესები. ამ დეტალებში ქალბატონების გათვითცნობიერება ჩვენმა ჟურნალისტმა ნათია ჯაბიძემ გადაწყვიტა. სად და როგორ გავიროჯოთ ეფექტურად? სოლარიუმის რომელი აპარატია ხარისხიანი და უსაფრთხო? ძირითადად რა ტიპის აპარატს ყავს ხშირი მომხმარებელი და რატომ? ჩამოუვარდება თუ აღემატება ჩვენი აპარატი ევროპულ ხარისხს? თბილისში სოლარიუმის უამრავი არჩევანია და გარუჯის მოყვარულებს სხვადასხვა სერვისს თავაზობენ. არავისთვისაა საიდუმლო, რომ წელიწადის ამ დროს გაზაფხულზე განსაკუთრებით ქალები ზრუნავენ ზამთარ გამოვლილი სხეულის გაჯანსაღებაზე. დღეს ბევრი ადამიანი შეპყრობილია ეგრეთ წოდებული გარუჯვამანიით, რაც იმას ნიშნავს, რომ გარუჯვა ბევრს უყვარს, მაგრამ სხვადასხვანაირად. ზოგს უბრალოდ მზის გულზენებირობა და მზის აბაზანების მიღება სიამოვნებს, ზოგს კი სურს მუქი ფერისკანი ჰქონდეს. სანამ სოლარიუმს გამოვიყენებთ, უნდა ვიცოდეთ და დავიცვათ რამდენიმე წესი. სოლარიუმში პირველი ვიზიტის დროს ურიგო არ იქნება, თუ დერმატოლოგისა და კოსმეტოლოგის კონსულტაციას გავითვალისწინებთ. რა ტიპის კანისთვის შეიძლება ან არ შეიძლება რუჯის მიღება. ასევე სხეულზე ხალის შემთხვევაში რამდენად მიზანშეწონილია რუჯი. რუჯის მიღება არ შეიძლება ძალიან გამომშრალი და თეთრი კანის მქონე ადამიანებისთვის, რადგან მელანინის რაოდენობა არის საკმაოდ მცირე და აქედან გამომდინარე ვერ ხდება კანის მიერ დაცვა, ასე ვთქვათ, ультраისფერის სხივისგან. თეთრი, ასე ვთქვათ, ჟღალი, ძალიან ქერა და ასე ვთქვათ, ალბინოსი მომხმარებლისთვის ეს შეუძლებელია. ზოგადად ხალოვანი და პაპილომური, ანუ მეჭაჭავანი წარმონაქმნების დროს სასურველია, რომ დაიცვას მომხმარებელმა ის არე. ამისთვის არის მოცემული სპეციალური სტიკერები, რაც რითიც ხდება დაფარვა ამ ხალების და პაპილომური წარმონაქმნების და თავისუფლად შეუძლია გაირუჯოს. სანამ ასე ვთქვათ დაიწყებს მომხმარებელი პროცედურაზე სიარულს, ჯობია რომ კარგად იყოს სხეული გასკრაბული იმისათვის რომ კანს მოცილებული კონდეს მკვდარი უჯრედები და შემდეგ უკვე რუჯის მიღება უფრო ადვილი ხდება და შესაბამისად უფრო დიდ ხანსაც რჩება კანში. ყურადღება უნდა მივაქციოთ სოლარიუმის ნათურებსაც, რადგან ვადაგასული ნათურა საზიანოა ჯანმრთელობისთვის. ის იწვევს გამოსხივებას და რუჯის აჭრელებას. ამ საკითხის ცოდნა კი აუცილებელია, სანამ სოლარიუმს ავირჩევდეთ და მივაკითხავდეთ. სოლარიუმის ნათურები არის ცალკე თემა, საკმაოდ ტკივნეული თემა თბილისში, იმიტომ რომ ჩვენთან არ არის სამსახური, რომელიც ამას ამოწმებს. საერთოდ სოლარიუმის ნათურები არის ყველაზე მნიშვნელოვანია ნათურა სოლარიუმში. ნათურა შეიცავს რაღაც გარკვეულ გაზებს, აირებს და აქვს გამოსხივება. ეს გამოსხივება არის UVA, UVB სხივები. სამედიცინო უნდა იყოს აუცილებლად, ანუ სულ 3 ქარხანაა, რომელიც აწარმოებს ამ ნათურებს, 2 არის გერმანიაში, 1 არის ჰოლანდიაში. სხვა დანარჩენი ქარხნები ამ ნათურებს აკეთებენ დაცვის ფენის გარეშე. ანუ ფაქტიურად ეს არ არის გაფილტრული მზის სხივი, როგორც უნდა იყოს. არამედ არის, არც ვიცი რა არის, სიმართლე რო გითხრათ, საზიანოა. პირველი სოლარიუმი მე-20 საუკუნის 70-იან წლებში გაჩნდა. მაშინვე დაიწყო კამათი იმის თაობაზე, მავნია თუ არა სოლარიუმის ზემოქმედება ადამიანის ორგანიზმზე. ეს კამათი დღემდე გრძელდება. მიჩნეულია, რომ სახიფათოა სოლარიუმით მეტისმეტი გატაცება მოზარდი გოგონებისთვის. ამიტომ ვიდრე სოლარიუმს მიაკითხავდეთ, ურიგო არ იქნება. კონსულტაციისთვის ექიმს მიმართოთ და გამოკვლევებით ჩაიტაროთ, რათა დანამდვილებით გაიგოთ, რამდენად მავნე თუ სასარგებლოა სოლარიუმი პირადად თქვენთვის. არასრულწლოვანებისთვის არ შეიძლება ნამდვილად, ანუ მითითებულია 16 წლიდან, მაგრამ ჩვენ 18 წლამდე მაინც არ უშვებთ, იმიტომ რომ არ არის სასურველი. ახალგაზრდები დადიან ჩვეულებრივ არანაირი პრობლემა არ არის გამონაკლისები, კვანძი შემთხვევაში, ჩიყვი, ქრონიკული ჩიყვის შემთხვევაში თუ დაავადებული არის ქრონიკულად ადამიანი, არ არის სასურველი, ფეხმძიმე ქალბატონებისთვის არანაირად არ შეიძლება და აქვს რამოდენიმე ნიუანსები, რის შემთხვევაშიც არ უშვებთ კატეგორიულად.
მზე ულტრაისფერ სხივებს ასხივებს. გარკვეული დოზით ეს სხივები სასარგებლოა არა მარტო კანისთვის, არამედ მთელი ორგანიზმისთვისაც. ხელს უწყობს იმუნიტეტის მოსლავრებას, ანადგურებს ბაქტერიებს. ულტრაისფერი სხივების მოხვედრისას ადამიანის ორგანიზმი იწყებს D ვიტამინის გამომუშავებას, რომელიც ცვლილებისთვის არის აუცილებელი, მაგრამ თუ მზეზე ზოგჯერ საათობით წევხართ, სოლარიუმში ასე არ შეიძლება, რადგან ულტრაისფერი გამოსხივება აქ უფრო მიზანმიმართულად მოქმედებს და ამიტომ კანზე მისი ზემოქმედება გაცილებით ძლიერია, ვიდრე მზეზე გარუჯვის დროს. ამიტომ სასურველია გავირჯოთ ნელ-ნელა და უსაფრთხოდ. როგორც სპეციალისტები გვირჩევენ, 10 წუთით საკმარისია სოლარიუმში პირველი ვიზიტის დროს. ამას გარდა, სოლარიუმის ჭარბი გამოყენება ვნებს კანის სტრუქტურას, აშრობს და ადუნებს მას, აჩქარებს დაბერებას და მისგან მიღებული მთელი სარგებელი უკვალოდ ქრება. ამიტომაც სოლარიუმის მოყვარულებმა ყველაფერთან ერთად ამაზეც უნდა იფიქრონ. ფრთების სიცოცხლისათვის ამ სახელწოდების მარათონი 2017 წელს სავარაუდოდ აღარ ჩატარდება. სპორტის სამინისტროში ამ საკითხზე კომენტარს არ აკეთებენ. თუმცა ფაქტია, რომ თბილისი ჯერჯერობით არ ჩანს იმ ქალაქების ჩამონათვალში, სადაც საქველმოქმედო რბენა იგეგმება. ნათია ცხვედიანი დაინტერესდა, რა ხდება სინამდვილეში და რა შეიძლება შეიცვალოს მარათონის დაწყების დღემდე. ფრთების სიცოცხლისათვის ამ მარათონის მისია მსოფლიო ზურგის ტვინის დაავადების გარეშე და მასში უამრავი ქვეყანა მონაწილეობს. მარათონს საინტერესო ფორმა აქვს. არ არის ფინიშის ხაზი, დადის ფინიშ-მანქანა, რომლის დაწევა ნიშნავს, რომ მარათონს ეთიშები და უკან გაბრუნებს. მარათონიდან შემოსული თანხა ერიცხება ცენტრს, რომელიც ზურგის ტვინის დაზიანებას იკვლევს. ეს ემსახურება ადამიანის ჯანმრთელობას, საქველმოქმედოა ეს და ამისთვის შემოიღეს საერთოდ თავიდან. ზურგის ტვინის დაავადებით დაავადებულთათვის კვლევების ჩატარება, ახალი ტექნოლოგიების შემუშავებას და აი ამისთვის მიდის ეს ხარჯები. ხო, ეს არ არის საქართველოს ეს რა ქვია, პროექტი. ეს არის მსოფლიო პროექტი და საქართველოს ჩაერთო. სხვათა შორის პოსტსაბჭოთა ქვეყნებიდან პირველი საქართველოს ჩაერთო ამ პროექტში. ამ ღონისძიებას ჩვენი ქვეყანა 2014 წელს შეუერთდა და 2017 წლამდე მარათონი კახეთში იმართებოდა. საქართველოს მსოფლიოში მეორე ადგილი დაიკავა მონაწილეთა რაოდენობის მხრივ. მარათონში 6000 ადამიანი ჩაერთო. მასში ცნობილი სახეები და პოლიტიკოსებიც მონაწილეობდნენ. როგორც მსოფლიო რბენის Facebook გვერდიდან გახდა ცნობილი, 2017 წელს ეს მარათონი საქართველოში აღარ ჩატარდება. მიზეზი ჯერ უცნობია. მარათონის ჩატარებაზე უარი ჯერ არაა დადასტურებული, თუმცა წინა მარათონის მონაწილეები ამბობენ, რომ ეს ზუსტად იციან, რადგან სხვა ქვეყნებში რეგისტრაცია უკვე დაწყებულია. საქართველო კი მათში არ ფიგურირებს. ეს იყო ჩვენთვის ძალიან დიდი мотиваცია. კი არის სხვა მარათონები. სხვა მარათონები რა თბილისის მარათონი რჩება ერთი, იმიტომ რომ ყაზბეგის მარათონიც რაღაც ამბობენ რომ არც ეს არ ჩატარდებაო. პატარ-პატარა გარბენების თავდაცვის სამინისტრომ ჩაატარა ორჯერ გარბენი 5 კილომეტრიანი, ისიც რაღაც შარშან აღარ იყო. რა ვიცი, აბა რაღაც ნელ-ნელა გვაკლდება ესეთი ღონისძიებები და ძალიან გული გწყდება რა თქმა უნდა მორბილებს. ჩვენი რეგიონი ამოვარდა ებიდან, შეჯიბრებიდან. ნამდვილად ვერაფერს ვერ გეტყვით, ძალიან სამწუხაროა რომ ჩვენთან არ ტარდება. იმ 35 ქვეყნიდან ჩვენ ვერ გოპატივი რომ ჩატარებულიყო ერთ-ერთი ეტაპით საქართველოში, კერძოდ კახეთში. რატომღაც ამოგვაგდეს, ძალიან სამწუხაროა. რბენაში მონაწილეობაზე უარის თქმას ისინი დაუშვებლად მიიჩნევენ და მარათონის გამართვის მოთხოვნით უკვე პეტიციაც შეადგინეს. ალბათ სხვანაირი უფრო მეტი ინფორმაცია, რაღაც სხვა გზებია მოსაძებნი, რომ თუნდაც ამას მოეწეროს ხელი და ხალხს მეტი ინფორმაცია ჰქონდეს. შეიძლება ბევრმა არც იცის 5000-დან რომ აღარ ტარდება წელს ეს გარბენი. სპორტით ვარ დაკავებული სადღაც 20 წელი. ისრაელში ჩავედი 27 წლის წინ და ეხლა დაბრუნდი 9 წლის წინ საქართველოში. რამდენად დიდია განსხვავება? სხვანაირად შემიძლია ვთქვა, შედარება არ შეიძლება. სპორტის სამინისტროში ამ თემაზე კომენტარს არ აკეთებენ და მხოლოდ იმას ამბობენ, რომ ყველა ზომას მიმართავენ, რათა მარათონი ფრთების სიცოცხლისათვის ჩვენს ქვეყანას დაუბრუნდეს. თუმცა დღეის მონაცემებით ჩანს, რომ საქართველოში ეს ჰუმანური მისიის ღონისძიება აღარ ჩატარდება. ეს იყო ჩვენს მიერ მომზადებული პირველი News Voice. სხვა სიუჟეტებს მომავალ გამოშვებაში ნახავთ. ნახვამდის.